უკვე მეორე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომ მიხელ სააკაშვილის სარჩელი არ დააკმაყოფილა სტრასბურგმა ექს-პრეზიდენტის წინააღმდეგ მიმდინარე სისხლის სამართლებრივ პროცესში სამართლიანობის დარღვევის ნიშნები ვერ დაინახა. გადაწყვეტილება ვალერი გელაშვილზე მომხდარი თავდასხმის და სანდრო გირგვლიანის მკვლობისთვის გასამართლებული პირების შეწყალების საქმეებს ეხება. სასამართლომ ამ საქმეებში პოლიტიკური მოტივებიც გამორიცხა და დაასკვნა, რომ სასამართლო განხილვების დროს ევროპული კონვენციის მუხლები არ დარღვეულა. ვერდიქტს არაერთგვაროვანი რეაქციებით ხვდებიან საქართველოში. ნიკა გვარამიას, მელიას რუსთავი ორის და ახლა უკვე ყოფილი პრეზიდენტის რეზონანსულ საქმეებზე. სტრასბურგის გადაწყვეტილება ხელისუფლებისთვის ოპონენტთა ცილის მწამებლური კამპანიის და ქართული მართლმსაჯულების პოლიტიკური გავლენებისგან თავისუფლების მორიგი მაგალითია. დღეს მიხელ სააკაშვილს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს შარშანდალი გადაწყვეტილებაც გაახსენეს, როცა სტრასბურგმა სამკურნალოდ ექს-პრეზიდენტის უცხოეთში გადაყვანის მოთხოვნაზე უარი თქვა. როცა ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ მიხელ სააკაშვილის საქმეებს პოლიტიკურ კონტექსტს აბამენ, ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო სასამართლო ასეთ კონტექსტს ვერ ხედავს. ორ სისხლის სამართლის საქმეზე, ვალერი გელაშვილის ცემის და გირგვლიანის საქმეზე დაკავებულების შეწყალების ეპიზოდზე მიხელ სააკაშვილის იურისტთა გუნდი კონვენციის არაერთი მუხლის დარღვევის დადგენას ითხოვდა. თუმცა სტრასბურგის სასამართლო მათ არ დაეთანხმა, მათ შორის არ დაეთანხმა იმაში, რომ სააკაშვილის საქმეებზე მოსამართლეები მიკერძოებულები იყვნენ, ასევე იმაში, რომ მტკიცებულებები არა საკმარისი იყო და არც იმაში, რომ გირგვლიანის მკვლელების შეწყალების ეპიზოდზე სასამართლომ ის მხოლოდ დისკრეციული უფლების გამოყენებისთვის გაასამართლა. სასამართლომ სრულად გაიზიარა მთავრობის სამართლებრივი პოზიცია წარდგენილ მტკიცებულებებთან ერთად და დაადგინა, რომ გირგვლიანის და გელაშვილის საქმეებზე სააკაშვილის მიმართ წარმოებული გამოძიება, სისხლის სამართლებრივი დევნა და მსჯავრდება სრულ შესაბამისობაშია ევროპული კონვენციის სტანდარტებთან. ეჭქვეშ არდგება მოსამართლის მიუკერძოებლობა, აგრეთვე ორივე საქმის ფარგლებში არსებობდა სარწმუნო, უტყუარი და კარგად დასაბუთებული მტკიცებულებების ერთობლიობა, რომლითაც დასტურდება მის მიერ დანაშაულების ჩადენა. ამავე სარჩელით მიხელ სააკაშვილის ადვოკატები ითხოვდნენ იმის დადგენას, რომ სააკაშვილი პოლიტიკური ნიშნით გასამართლდა. სტრასბურგის სასამართლოს კი ეს არ უთქვა. სასამართლომ თქვა, რომ არ არსებობს საფუძველი, რათა ეჭვი შეიტანოს მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი პროცესის სამართლიანობაში. ეს მაშინ, როდესაც ლოზუნგი თავისუფლება მიშას ევროპარლამენტის ტრიბუნებიდან ხშირად ისმისა და ცალკეული ევროდეპუტატებისთვის მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნა პოლიტიკური მიზანიც არის. ასეთი მოთხოვნით მიღებული რეზოლუციების ინიციატორები ხან პოლონელი დეპუტატები იყვნენ, ხან კი ევროპის სახალხო პარტია. ამ დრომდე პოლონური მხარე არ საუბრობს იმაზე, რისთვის ჭირდებოდათ ექიმების ჯგუფს მიხელ სააკაშვილის დნმ ნიმუშის მალულად გატანა. ამ ფონზე სტრასბურგის სასამართლო სააკაშვილის ჯანმრთელობის ნაწილშიც აქვს გადაწყვეტილება მიღებული და ვერც მაშინ დაინახა მოთხოვნის საფუძვლიანობა და მსჯავრდებულ ექს-პრეზიდენტ საზღვარგარეთ გადაყვანაზე უარი უთხრა. სულ ბოლოს კი ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ ევროპარლამენტმა მორიგი რეზოლუცია მიიღო, სადაც საქართველოს ინიცირებული კანონების გასწვრივ ისმო და სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნაც. ფაქტია, ევროპარლამენტიც და ევროსასამართლოც ორივე ევროკავშირის ორგანოა, თუმცა მათი შეფასებები მიხელ სააკაშვილზე მკვეთრად განსხვავდება. ჩვენ ყველანი ვიყავით მომსწრე იმ მრავალმილიონიანი კამპანიისა, რომელიც წარმოებდა ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და რომელიც მიმართული იყო მსჯავრდებულ სააკაშვილის უკანონო გათავისუფლებისკენ, რომელიც ასევე მათ შორის მართული იყო ქვეყნის გარიდან და საბოლოო ჯამში ყველამ დაინახა დღევანდელ დღეს, რომ რაზე ჩვენ საუბრობდით, რომ სიმართლე იყო ქართული სახელმწიფოს მხარეს, ფიქრობ ამაში ყველა ერთხმად დარწმუნდა. ის, რომ მიხელ სააკაშვილის დაცვის მხარე ქართულ სასამართლოს არ ეთანხმება, ეს არც გასაკვირია და დაცვის სტრატეგიისთვის ყველაზე ბუნებრივი რამ არის. მაგრამ ამჯერად სააკაშვილის ადვოკატები არც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას იწონებენ და რჩებიან იმავე აზრზე, რომ სააკაშვილის მიმართ სამართლიანი სასამართლოს უფლება არ განხორციელდა. ისინი ევროსასამართლოს გადაწყვეტილების დიდ პალატაში გასაჩივრებას გეგმავენ. ფაქტია, რომ ჩვენი სარჩელი იურიდიულად გამართულია, როგორც ფორმალური თვალსაზრისით, ისე შინაარსობრივი მხრივ, და ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებული იმაში, რომ მიხელ სააკაშვილი არის პოლიტიკური მოტივაციით დევნილი, რომ მის მიმართ დაირღვა სამართლიანი სასამართლოს უფლება. და ვიდრე ეს სამართლებრივი დავა ევროსასამართლოში შემდეგ საფეხურზე გადავა, ქართული მხარე დარწმუნებულია, რომ ამას არც საფუძველი აქვს და მათთვის ისტორიულ გადაწყვეტილებაში არც არაფერი შეიცვლება.
პროცედურულად შეუძლებელია პოლიტიკური დევნის ნაწილში საქმე დიდ პალატაში წაიღონ, რაც შეეხება სხვა მუხთან მიმართებით, თუმცა ამის სურვილი ექნება შეუძლიათ ეს გააკეთონ, მაგრამ გონია ჩვენ რომ ეს არის უბრალოდ დღეს ან მომჩივნის მიმართ რაიმენაირად თავის მართლების შესაძლებლობა მათი მხრიდან, ან ზოგადად ცდილობენ რომ დღეს როგორღაც თავი აარიდონ ამ უხერხულობას, რაც შეიქმნა ამ გადაწყვეტილებით. როცა დღეს სტრასბურგის სააკაშვილის საქმეზე მართლმსაჯულების განხორციელებაზე საუბრობს, ბევრი წლის წინ გირგვლიანის საქმეზე საწინააღმდეგოს ამბობდა. ამბობდა, რომ ხელისუფლების სხვადასხვა შტოების შეთანხმებული მოქმედებებით მართლმსაჯულება არ ახსრულდა. ეს სიტყვები სწორედ სააკაშვილის მართველობის პერიოდში ანათქვამი. ეს საქმე ერთ-ერთია, რაზეც დღეს ყოფილი პრეზიდენტი მსჯავრს იხდის და რაც დღეს სტრასბურგმა მის გადაწყვეტილებაში წახწერა. სამი წლის თავისუფლების აღკვეთა სააკაშვილს გირგვლიანის საქმეზე დაკავებულების, ალექსანდრე ღაჭავას, მიხეილ ბიბილურის, გერონტი ალანიას და ავთანდილ აფციაურის ვადაზე ადრე გათავისუფლების გამო მიესაჭა. მიხეილ სააკაშვილი მუდმივად ამბობდა, რომ მან კონსტიტუციით მინიჭებული შეწყალების უფლება გამოიყენა. მაგრამ შეწყალების უფლება, რომ აბსოლუტურ დისკრეციას არ წარმოადგენს, ეს სტრასბურგის სასამართლომაც თქვა. მტკიცებულებების მიხედვით კი მისი დანაშაული იმაში მდგომარეობს, რომ ამ უფლებით ბოროტა დისარგებლა და დაკავებულებს წინასწარ შეუთანხმდა, რომ ციხეში არა 6 წელს, არამედ გაცილებით ნაკლებს გაატარებდნენ. კიდევ ერთი საქმე, რასაც სტრასბურგის სარჩელში ხვდებით, დეპუტატ ვალერი გელაშვილის ცემი საქმეა. სწორედ ამ ეპიზოდზე სააკაშვილის მიმართ უმაღლესი სასჯელი არის გამოყენებული 6 წლით თავისუფლების აღკვეთა. ეს კადრები 2005 წელს არის გადაღებული, მას შემდეგ რაც ვალერი გელაშვილს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ის მუდმივად ამბობდა, რომ ეს იყო ფიზიკური ანგარიშწორება შურის ძიების მოტივით და ხელისუფლების სრულების შემდეგ ეს სასამართლომაც დაადგინა. სააკაშვილის მიერ დაფუძნებული პარტიის წევრებს ახლა მაინც უჭირთ ერთ სიპტყეზე დააყენონ სტრასბურგის და ქართული სასამართლოები, მიუხედავად იმისა, რომ ის რაც ამ ორმა სასამართლომ თქვა, ერთმანეთის გამომრიცხავი არ არის. თუმცა ანი წითლიძემ დღეს თქვა, რომ ამ საქმეებზე სააკაშვილის ადვოკატებს მტკიცებულებების მოპოვების შესაძლებლობა არ ჰქონდათ. სამართლის სფეროში მტკიცების ტვირთი არა დაცვის მხარეზე, არამედ ბრალდების მხარეზე, ანუ იმ ორგანოზე, რომელიც ბრალს წარადგენს, და სწორედ ის არის პასუხისმგებელი შესაბამისი მტკიცებულებებით მის მიერ წარდგენილი ბრალდება დაადასტუროს. ავტორიტარულ რეჟიმებს ძალიან კარგად ახასიათებთ მსგავს შემთხვევაში ყველა პროცედურების ზედმიწევნით დაცვა იმისთვის, რომ კონკრეტული შედეგი მიიღო და თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ დაცვის მხარეს განსაკუთრებით შესაძლებლობა იმისი, რომ რეალური მტკიცებულებები მოეპოვებინა ამ საქმეზე, მაშინ როდესაც მთელი პროკურატურა საჯანსაღლების დაწესებულება და ასე შემდეგ არის ოლიგარქიული სისტემის ხელში, რეალურად არ ქონია. ის რაც დღეს სტრასბურგმა თქვა, ხელისუფლებისთვის მხოლოდ ადასტურებს იმას, რომ ქართული სასამართლოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები სამართლებრივად გამართულია და პასუხს ცემს ყველა იმ ბრალდებას, რაც სააკაშვილის პოლიტიკური ნიშნის დაკავებას უკავშირდება. ამ გადაწყვეტილებით საბოლოოდ გახდა აშკარა ყველასთვის, რომ ქართული სასამართლოს გადაწყვეტილებები სამართლიანია და არ შეიცავს არანაირი პოლიტიკური მართლმსაჯულების ნიშნებს, რასაც ჩვენ სასამართლოს უკვე 10 წელია გამუდმებით აბრალებენ შიდა და გარე არაკეთილმოსურვებლები. 10 წელია მუდმივად გვესმის, რომ სასამართლოში კლანია, რომ სასამართლო მიკერძოებულია და რომ მართლმსაჯულება პოლიტიკურია. აი ეს არის სტრასბურგის სასამართლოს მიდგომა, წერტილი დაუსვა ყოველგვარ სპეკულაციას და საერთოდ არც კი განიხილა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შესაძლო ყოფილიყო რაიმე პოლიტიკური პასუხისგებლობა. სტრასბურგის დღევანდელი გადაწყვეტილება მიხეილ სააკაშვილის მიმართ არ იყო პირველი. ზუსტად ერთი წლის წინ, მაშინ როდესაც ქართულმა სასამართლომ მისი სასჯელი არ გადაავა და ასევე სტრასბურგის სასამართლომ მას უარი უთხრა პოლონეთში სამკურნალოდ გადაყვანაზე, ცოტა ხნის წინ კი მიხეილ სააკაშვილის მორიგი სარჩელი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე თავად მსჯავრდებულმა ევროსასამართლოდან გამოიტანა.